მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს ჩვენ ერთად უყურებთ ქართულ ქოუბებს. ასეთი ვიდეო ჩემახსენ არ დადებულა, იმედია მოგეწონებათ. დაალაიქეთ რა თქმა უნდა, გამოხატეთ თქვენი რეაქციები კომენტარის სახით. მაინტერესებს რას ფიქრობთ, გინდათ თუ არა ასეთი ვიდეოების გაგრძელება და რაში მდგომარეობს დღევანდელი ქოუბები. ნუ ასე არ იქნება მეგობრებო, რომ უყუროთ უბრალოდ ქოუბებს და მორჩა. სულ უყურებთ 10 ქოუბს და თუ 3-ზე გაგვეცინა მაინც, მაშინ ჩვენ შევჯამთ. ამ მწარე წიწაკას მეგობრებო, ძალიან მწარეა. აი, ძალიან მწარეა, იმიტომ რომ სუნი ისეთი აქვს 100-იანში ვიცი რომ ძალიან მწარე იქნება. ასე რომ ნახოთ რა იქნება, იმედია რომ არ გამეცინება. და მოდი დავიწყოთ და ნახოთ თუ პირველი რა იქნება და როგორი ქობი აღმოჩნდება. დავიწყოთ. აი. ნუ მეგობრებო, გაგიმება და რაღაცა ეგეთი არითლება, უნდა გამეცინოს. თორე ძალიან წარეა და გაგიმებაზე ყველა ვიდეოზე გამეღიმება ეჭვი მაქვს, ასე რომ ნახოთ რა იქნება. ნუ ეს ვიდეოები გამიგზავნა მეგობარმა და ნახოთ პირველზე არ გაგვეცინა, გადავიდეთ მეორე ქოუბზე და ნახოთ მეორე როგორი იქნება. დავაი. ამინ. არე. ვიცამდე. კაი. როგორ ციქნა? ამინ. არე. ამღამეთ ხა? როგორ ციქნა? კაი ქოუბი იყო, კაი ქოუბი იყო. ნუ უყურეთ ორ ქოუბს, ერთზე გაგვეცინა, ერთზე არ გაგვეცინა და თუ ორჯერ კიდე გამეცინა, მაშინ უნდა შევჭამო ციწაკა, რომელიც ძალიან მწარეა და არ მინდა ამისჭამა. იმედია დაალაიქებთ მეგობრებო და გადავიდეთ უკვე და ვნახოთ მესამე ვიდეო. დავაი. რაღა დავლე წომი ხარით, ბიჭო, აღარდა ჩაურა. საწოლი ხადამჩა და სალეცი. მაგასაც ყვარდავლე წავ სადავიწინო მე. რაღა დავლე წომი ხარით, ბიჭო. კაი, ეს არის იყო გაცინება. უბრალოდ გამეღიმა. რეზერგაა, რეზერგა უფრო სწორად. რავი, ძალიან მაგარი კაცია ეს და ვიღაცას ქოუბი გაუკეთებია და ნახვაც აქვს ასე თუ ისე, თუ 95 თუ რაღაც მოწონება აქვს. Ну, кай, უყურეთ სამ ვიდეოს, ერთზე გამეცინა, გადავიდეთ უკვე ჩვენს მეოთხე ქოუბზე და ნახოთ, როგორი ქოუბი აღმოჩნდება. Ну, ამაზე არ გამეცინა რატომღაც, ну, იყო რაღაც მომჩისაცილო, მაგრამ მაინც ნახოთ მეოთხე როგორი ქოუბი იქნება. დავაი, ჩავ. აკიდან. ხოდა რო შევედით აქ, ნახე სახლი დაძრეული იყო. როგორ? ქარის მე და დაიანცა. ამაიღაც. აკიდან. მომიწევს ალბათ, მომიწევს და აქვე მაქვს წყალი, არ დავარეკლამე. წყალი მაქვს რომ რამე გადაუშვებ და ვნახოთ და გადავიდეთ უკვე ჩვენს მეხუთე ქოუბზე და ვნახოთ როგორი იქნება. ხომ ლამაზია შეიძლება ცოლი და როგორ გავაგზავნე ცეთ, მაგრამ მე უფრო ლამაზი არ მინდა მეთქი. ოკეი, აი, ამაზე არ გამეცინა, არისო სასაცილო, მაგრამ თავის ჭკუით იკაც ამანდა გაიხუმრა. და ჩვენი მექსე ქოუბი და თუ ერთხელ გამეცინა, ანუ 5 ვიდეოს კიდე უნდა უყურო, 5 ქოუბს და არც ერთზე აღარ უნდა გამეცინოს, რაც ძალიან გამიჭირდება. და ნახოთ რა იქნება ჩვენი მექსე ქოუბი. ჩაძურა. ოკეი, არა. ჩაძურა თან. ამღამეთ. კაი. ნუ არა, ამაზე არ გამეცინა და გადავიდეთ უკვე მეშვიდე ქოუბზე და ნახოთ რა იქნება. ნუ ამ ბოლოს რაღაც არც თუ ისე კაი ქოუბები წამოვიდა, მაგრამ იმედი მაქვს რომ უკეთესი ქოუბებია წინ და ნახოთ შემდეგი ქოუბი რომელი იქნება და რანაირი იქნება. His name is John C. ოკეი. კაი. საღოლ როჟას. ოუ, ჯერჯერობით უკვე კარგად მიდივარ ამ ბოლოს და გადავიდეთ უკვე ჩვენი მერვე ქოუბი. ასე მალე ავიდით უკვე მერვე ქოუბზე. საკმაოდ საინტერესო ქოუბებია და წესით უნდა მოგეწონოთ ეს ვიდეო და შეგახსენებთ რომ დაალაიქოთ ვიდეო და ისე გააგრძელოთ ყურება და გადავიდეთ უკვე ჩვენს მერვე ქოუბზე. დავაი. ხარი ამოვარდა. ფანჯრები გაიღო.
აფრიალ და ფარდები. კი ბარო, ხო მაგაში უცნაური რა არის? შვილო, საერთოდ ფარდები არ მაქვს. ხა ქარი ამოვარდა. ფანჯრები გაიღო. აფრიალ და ფარდები. კი ბარო, ხო მაგაში უცნაური რა არის? შვილო, საერთოდ ფარდები არ მაქვს. ფარდები რა მაქვს, რა გაჭიტა? Da es imas nichts rum, chwen unda mi virtuat esti tsaka, magram manamde unda davaslot es koubebi. Nu kai, shevcham amas, tsqali tsakoyadat ro rame daulev. Da ki, tsavage es challenge-i ase rom tvkat. Da shevcham tsitsaka, sogond es ikneba videos bolos, modit nakhot ertat es bolo ori koubits, romelits gamzadebulia uke gamogzavnilia. Da მეგობრებო უკვე შეგვიძლია გავიცინოთ თუ საცილო იქნება, იმიტომ რომ აზრი აღარ აქვს, წავაგეთ ჩვენი ჩელენჯი და გადავიდეთ უკვე მეცხრე ქოუბზე და ნახოთ როგორი ქოუბი აღმოჩნდება, წავიდა. საღოლი მენა, რა ძანძან. გიჟობა ქოუბებს კნიან ქართველი, ნახეთ უბრალოდ. საღოლი მენა მართლა. ეს გიჟობა იყო, ეს მომეწონა. Sagol, მართლა კაიყო ეს მაგარი ქოუბი იყო, მაგრამ დამევასა და ბოლო ქოუბიც ნახოთ როგორი აღმოჩნდება ჩვენი ბოლო ქოუბი და ჩავრთოთ ბანემ და ნახოთ. ეს მაგარი როჟა ბიჭო. ეს მაგარი როჟა, კაი გადაო ბიჭო. კაი იყო ბოლოები, მით უმეტეს კაი იყო, თავიდანაც კაი იყო, ცოტა შუაში არ მომეწონა, მაგრამ თავი და ბოლო კაი იყო და დადგა ის მომენტიც, რომ ჩვენ უნდა შევჭამოთ ჩვენი წიწაკა, მაგრამ აქ გავხსნი წყარს. ოკეი. დადამ. დარარარა. ოკეი, წავიდა, ოღონდ ბოლომდე ვერ შევჭამ. აი, ვეცდები რომ ნახევარი მაინც შევჭამო. და 1 და 3. ახლა შეჭმულია. ვაიმე რომ წარია, მეგობრებო. ვაიმე. Run. One hour later. ბიჭო, რა იყო ეს? ძალიან წარია, მეგობრებო, ძალიან წარია მართლა. Oh shit. საწავიღეთ ზაკა. აქ არის. Ну, შევჭამე, ნახევარი. მართლა შევჭამე და აი, გეფიცევით ყველაფერს, ჩემ გამომწერებს გეფიცევით. ძალიან წარე იყო ეს ზაკა. Ну, აქ კიდე მაქვს შედარებით დიდი ზაკები, მაგრამ ამის შეჭამას ახლა მოკვდებოდი ეს რო შემეჭამა. Ну, დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ. ჭამეთ ზაკრას თავარია. დალაიქეთ ვიდეო. ო, პირი მიხურს ძალიან, მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და შემოგთავაზეთ მსგავს ვიდეოებს და წავედი აბა, hey guys, თქვენიცით.